ვინ არის პოლიტიკაში? არა, ივანიშვილი ცაშია. რა, დაბა სად არის? მე მაინც მეგონა რომ გაგიღიმებოდათ მაინც, როცა ვთქვით რომ პოლიტიკაში არ არის. მე ერთი რამ ვიცი, ივანიშვილი რაც უფრო ინტენსიურად დაიწყებს რუსული ინტერესების შესრულებას, მით უფრო სწრაფად გამოუტანენ პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეები მას განაჩენს და შემდგომ დასავლური ცივილიზებული სამყარო. პოლიტიკოსის სტატია, იცოდეთ, გზავნილი არის აბსოლუტურად ყველასთვის. ამ ადამიანისთვის ხელის ჩამორთვევა ნიშნავს რუსეთთან თანამშრომლობას. შესაბამისად, ქართული ოცნება არის ბიძინა ივანიშვილი, ბიძინა ივანიშვილი არის ქართული ოცნება და რა თქმა უნდა ის ქართული პოლიტიკიდან განიდევნება ქართულ ოცნებასთან ერთად.